საპროტესტო აქცია ათენში საბერძნეთში მცხოვრები ქართველები არჩევნებში მონაწილეობის უფლებას ითხოვენ. მათ მასშტაბური აქცია გამართეს საბერძნეთის დედაქალაქში, სადაც საერთო სურვილი განცხადებაზე ხელმოწერით დაადასტურეს. ემიგრანტები ხელისუფლებისგან ითხოვენ 1 ოქტომბერს გამართულ საპარლამენტო არჩევნებში მათაც ჰქონდეთ ხმის მიცემის უფლება. ისინი ამბობენ, რომ საქართველოს მოქალაქეების დიდი ნაწილი საზღვარგარეთაა გასული, ამიტომ მათ აუცილებლად უნდა ჰქონდეთ არჩევნებში მონაწილეობის უფლება. ეს განცხადება არის, რომ უფლება მოგვეცეს ჩვენ სპეციალურ სიებში შეგვიყვანოს ჩვენმა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ და მივიღოთ მონაწილეობა არჩევნებში, ლეგალებმაც და არალეგალებმაც. ძალიან ბევრი ემიგრანტები არიან საზღვარგარეთ, არამარტო საბერძნეთში, არამედ მსოფლიოს თითქმის ნებისმიერ კუთხეში. 22 წლის ქალიშვილი პატარა გოგო წავიდა ამერიკაში, 37 წელი შეუსრულდა და იქიდან ვერ ჩამოვიტყვე. ეს არის საქართველო. გადენა მიხეილ სააკაშვილმა ხალხი საქართველოდან. არავის არ უნდა ჩამოსვლა საქართველოში, იმიტომ რომ ვინ ჩავიდა ორი კაპიკი და რაღაცა გახსნეს, ყველას თავზე დაადგეს და ყველაფერი წაართვეს. საქართველოში სანამ მიხეილ სააკაშვილი იბატონებს, საქართველოში ცხოვრება არ დაალაგდება. არ გვინდა ლენინიზმი. დემოკრატიულ ქვეყანაში გვინდა ვიცხოვროთ. დრო არის წავიდეს. ასე რომ გვითulis რომ მოგანატრებთ ყველს და მას ჭადსო. როდის გამოგვიგზავნა, როგვანატრებს. მოაქშორდეს ეს კაცი, წავიდეს.